ერთ-ერთი საჯარო მოხელის დედა, რომელი უცხობის თანამშრომელზე საუბარი ინფორმაცია ჯეჯირობით არ ვრცელდება, ასევე მოხდა თუ არა სამსახურის და მათი თანამშრომლების იზოლაცია. დავით საგარელი ჩაგორთობა რეგიონიდან პირდაპირ ეთერში. დავით, კიდევ რა ინფორმაცია ვრცელდება ახალი ინფიცირებულის შესახებ და დადგენილია თუ არა ეგრეთ წოდებული კლასტერი? ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ქვემო ქართლის გუბერნატორს. მან არ გაამხილა ამ ქალბატონის ვინაობა, არ გაამხილა არც მისი შვილის ვინაობა, ასევე ჯერჯერობით უცნობია თუ რომელ საავადმყოფოში გადის მკურნალობას ქალი, მაგრამ ცნობილია ის, რომ მისი შვილი, ანუ საჯარო მოხელე, რომელზეც იყო საუბარი სულ ცოტა ხნის წინ, იმყოფება საკარანტინო ზონაში, მაგრამ ხდება თუ არა მისი თანამშრომლების იზოლაცია, ეს ჯერჯერობით უცნობია. სხვა შემთხვევაში გეტყვით, რომ ვითარება მარნეულის და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში არის მშვიდი. ამ დროისთვის, როგორც ქვემო ქართლის გუბერნატორი ჩვენთან საუბარში აცხადებს, საველე ჰოსპიტალებში იმყოფება მხოლოდ 12 ადამიანი და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება ქვემო ბოლნის, რომელიც, როგორც იცით, გუშინდელი დღის შემდეგ არის იზოლაციაში, ვინაიდან გამოვლინდა კორონავირუსის შემთხვევა, იქ არც შედიან და იქიდან არც გამოდიან ავტომობილები. სულ ცოტა ხნის წინ ქვემო ბოლნისის მიმართულები დაიძრა ლიბერტი ბანკის ორი მანქანა, თუმცა მათ შესვლამდე სპეციალური შემოწმება გაიარეს. საველე ჰოსპიტალში 31 მარტის მდგომარეობით ელოდებოდნენ ორი ადამიანი დასკვნას და გუშინ გადმოვიდნენ და საერთო ჯამში 17 ადამიანი არის განთავსებული საველე ჰოსპიტალში. მაგრამ გუშინ 38 გრადუსი ტემპერატურით იყვნენ დედაშვილი, ქალბატონები ბოლნისის მუნიციპალიტეტის ქვემო ბოლნისიდან, რომელთაც დღეს სამწუხაროდ დაუდასტურდათ კორონავირუსის ფაქტი. ესენი არიან ქალბატონი 19 წლის არის ორსული, გადაყვანილი არიან პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში და მინდა ხაზგასმით ვთქვა, რომ ესენი არიან ოჯახის წევრები და ოთხივე ფაქტი, რაც უკვე დადასტურდა ქვემო ბოლნისში და მიღებული მკაცრი ზომებით აქედან გამომდინარე აბსოლუტურად გამართლებულია, არიან პირველ ფაქტთან დაკავშირებული აზერბაიჯანში მოგზაურობის ისტორიით და კონტაქტებით. ორივე მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს თერმოსკრინინგი და უკვე 140,000-ზე მეტი ადამიანი არის შემოწმებული. როგორც შოთა რეხუიაშვილი აცხადებს, პირველი ფაზის დასრულების შემდეგ უკვე 6 აპრილიდან დაიწყება თერმოსკრინინგის ხელახალი ეტაპი, თუმცა ქვემო ბოლნისში ეს ეტაპი განახლდება 10 აპრილისთვის. მადლობა.